Boa, isso saca xixi. Tá aqui dentro. Ოცი წლის ლუკა ბარდაველიძე მივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ ჩვენება პირდაპირ სასამართლო დარბაზში მისცა. მოსამართლე რეაგირების გარეშე უსმენდა შოკის მომგვრელ ფაქტებს. როგორ ემუქრებოდნენ პროევროპული აქციის ახალგაზრდა მონაწილეს პოლიციის რაზმები გაუპატიურებით. მოსამართლეს დღეს თითქოს არაფერი ესმოდა და ვერც ვერაფერს ხედავდა. დაზარალებული ახალგაზრდა იქით რეჟიმმა სამართალ დამხობად გამოაცხადა. ემუქრებოდნენ პოლიციის რაზმები გაუპატიურებით, მოკვლით. Da rusa mit aufnen perse fel rusa movit de ab au adamian gordo rusa movit de metina da shiamshines e gamitsines da mukhshe adamitses ertmonchi versun khav khabat alu sama da khove isves hayr man chamasuche mere kanze da rasa tsate arbi da des arbi samo shurasulo mo chimo jaxta ise iman damata ise mai თბილისის საქალაქო სასამართლოს დარბაზებში დღეს რეპრესირებული ხალხის ჩვენებები ისმოდა, ვინც სიკვდილს თვალებში უყურებდა და ვინც ახლოც ვერ გაიგო პოლიციამ რისთვის დააკავა. კაც, რომელიც 10 ნოემბერს საპროტესტო აქციების გამო ჩაკეტილი გზის გახსნას ელოდებოდა, გზის გადაკეტვას ედავებიან. აქციის დღეს ის თბილისიდან რუსთავში მიდიოდა. საპატრიარქოსთან მიკროავტობუს ელოდებოდა და როდესაც ტრანსპორტმა დააგვიანა საპატრულო ეკიპაჟს კითხა, რა გზით დაეღწია თავის საცობისთვის. ამის გამო ის რეჟიმმა სამართალ დამხობად გამოაცხადა. მოსამართლე ცეკვებას ანგარიშზე დღეს კიდევ ერთი კომიკური განაჩენი ჩაიწერა. ველოდებოდი სატრანსპორტო საშუალებას და წავსულიყავი სახლში. გზა იყო საპატრულო პოლიციის მიერ გადაკეტილი, არც ერთი მანქანა არ მოძრაობდა. ზუსტად არ ვიცი ვარ რუსთავის ცხოვრები და ვიცი რომ იყო და იყოს მაშინ. თქვენ გიდა და პოლიციელისგან მიიღეთ ინფორმაცია და როდის გაიხსნებოდა და მხოლოდ ამის გამო გადაკეტილი გზა. კი, გადაკეტილი გზას მეორეთ როგორ გადავკეტავ? მოსამართლე ცეკვამ საქმის განხილვა გადაუდო სპეცრაზმის მიერ გაძარცულ და ნაცემ 20 წლის სტუდენტსაც. გიორგი ბრეგვაძე მშვიდობიანი საპროტესტო აქციიდან სახლში ბრუნდებოდა, როდესაც უთხმა სპეცრაზმებმა მოულოდნელად გაიტაცა, ისე ურტყეს, რომ თვალებიდან მხედველობის ლინზები ამოუგდეს, მუხლებზე ახოხიალეს, შემდეგ კი გაძარცვეს. აქტივისტი დღეს სასამართლოდან სპეცრაზმელებს მიმართავდა სტუდენტური სესხით ნაყიდი მოპარული ტელეფონი დაებრუნებინათ. ორი წუთის მისულები ვიყავით აქციაზე, როდესაც ხმამ გამოაცხადა დაიშალეთო, ბეასთან მივედი, ხელი მოვკიდე, წავიდეთ, აქედან შორს განვერიდოთ სიტუაციას და ზუსტად ამ დროს ოთხი სპეცრაზმი მომვარდა, ჰაერში ამიტაცეს და გამიტაცეს. ოღონდ ვეღარ ამიყვანეს და მახოხეს, ეხლა მთელი მუხლები ჩაურჯებული მაქვს. გარდა ამისა, ჩემი სტუდენტური ფულით ნაშოვნი ტელეფონი, რომლის სესხსაც ჯერ კიდევ ვიხდი, ამომაცალეს, მომპარეს. სასამართლოს მოლოდინში არიან წუხელ ქუჩიდან და სახრის სადარბაზოდან გატაცებული პროევროპული აქციის მონაწილეები. რამდენიმე საათიანი ძებნის შემდეგ დიღმის იზოლატორში მიაგნო ადვოკატმა 19 წლის ჟურნალისტ სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმულმა პოლიციელებმა ლუკა ღვინიაშვილი ქუჩიდან წუხელ გაიტაცეს. ახალგაზრდა ჟურნალისტი, რომელიც უწყვეტ პროტესტ ონლაინ აშუქებდა, აქციიდან სახლში ავტომობილით ბრუნდებოდა. გომელაურის სადამსჯელო რაზმი აედევნა, ის კი შოლას იქვე მდგარ საპატრულო ეკიპაჟს თხოვდა. გიორგი შატბერაშვილს კი ხელბორკილის სადარბაზოსთან პატრულის ფორმაში ჩაცმულმა პირებმა დაადეს. ორივე დაკავებულს რეჟიმი ადმინისტრაციული წესით ედავება. გაიქცა და მივიდა საპატრულო პოლიციის მანქანასთან, პოლიციის ეკიპაჟთან და ითხოვა დახმარება, რომ მას მისდევდნენ სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული ადამიანები. ამის მერე გაიგვა, რომ ისინი იყვნენ თურმე პოლიციის თანამშრომლები და ლუკა ღვინიაშვილის დაკავება მოხდა ადმინისტრაციული წესით, ვითომ მან წინააღმდეგობა გაუწია პოლიციის თანამშრომლებს. დაკავებამდე 10 წუთით ადრე ვესაუბრე, უკვე სადარბაზოში ან კორპუსის მიმდებარედ არის დაკავებული. როგორც მითხრა საპატრულოს თანამშრომლმა, როცა დამიკავშირდა. აქციით ბრუნდებოდა მეგობრის სახლიდან. იზოლატორში ბრალის წარდგენას ელოდება აქციებზე დგომის გამო დაკავებული გიორგი ხუტაშვილიც. ახალგაზრდა ჯერ ადმინისტრაციული წესით დააკავეს, დღეს კი უთხრეს, რომ 7 სამეთვალყურეო კამერა დააზიანა და სისხლის სამართლის წესით გასამართლდება. ეხლა ხანს გაირკვა, რომ თურმე სურთრო სისხლი დაიწყონ, გამოძიება და მას ბრალი წაუყენონ. სხვისი ნივთის განადგურება, სხვისი ნივთი ჩემთვის როგორც ცნობილია, მაგრამ დაზუსტებით არ ვიცი, მას ედავებია, რომ მან განადგურა კამერები. ჩვენ ყველა ერთმატერებელში ვართ, ამიტომ გავალთ ბოლოში. ციხის თაკნიდან ანდრო ჭიჭინაძე საზოგადოებას მიმართავს. მსახიობი გლდანის ციხეში დღეს ადვოკატებმა მოინახულეს. რეჟიმის მიერ დატყვევებული მსახიობი მოქალაქეებს მოუწოდებს არ შეწყვიტონ უსამართლობასთან ბრძოლა. ხელოვანს 6-წლიანი პატიმრობა ემუქრება. მისი საქმე უკვე სააპელაციო სასამართლოშია. მან იცის, რომ ეს არის პოლიტიკურად მოტივირებული საქმე, რომ შერჩეულია შეგნებულად
და სამაგალითო დაჟისთვის ამას უყურებს ძალიან მშვიდად მხნეთ იმედიანად და მის სათქმელი სწორედ ის სიტყვები იყო რაც სასამართლო პროცესზე თქვა და თქვა რომ ბრძოლა გრძელდება და ეს აუცილებლად დასრულდება გამარჯვება. რეპრესიები ქუჩაში და სასამართლოში დაკავებული ნაცემი აქტივისტების პროცესების საქალაქო სასამართლოში ხვალაც გაგრძელდება. საქმეებს კი კვლავ რეჟიმის დავალებების აღმასრულებელი მოსამართლეები ცეკვავა ცაგარეიშვილი ენუქიძე და ჩაგუნავა ჩაიბარებენ.